Soplio pandemis, ახალი coronavirus prevenciis, miznit saghzdelo, დაწესებულებები უკვე რამდენიმე კვირაა დაკეტილია. Აღსაზრდელებიც და საბავშვო ბაღების პერსონალიც სახელმწიფო რეგულაციებს ემორჩილებიან და სახლში რჩებიან. Ადგილობრივი ხელისუფლების გადაწყვეტილებით, მუნიციპალიტეტში მცხოვრებ 1300 აღსაზრდელს ერთითვის მარაგი, 70 ლარის ღირებულების არამალფუჭებადი პროდუქტები გადაეცემათ. Სასურსათო პაკეტების გაცემა მოხდება ქვეყანაში გამოცხადებული საგანგებო მდგომარეობის წესების გათვალისწინებით. Პროდუქტების დარიგება დაწყებულია. Ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერმა ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად სასურსათო პაკეტები რამდენიმე ოჯახში მიიტანა. Შეგახსენებთ, რომ საბავშვო ბაღებიდან არსებული მარაგების გაცემა უკვე განხორციელდა. Მუნიციპალიტეტის მთელ ტერიტორიაზე სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები დროებით დაიხურა. Ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ პერიოდში პატარებზე ზრუნვა და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ერთი თვის საკვები ჩვენი აღსაზრდელებისთვის დაგვერეგებინა და 1300 აღსაზრდელი ყავს ამ არსებულ 12 ბაღში, 70 ლარის ღირებულების თითო პაკეტი და ყველა ბავშვს სახლში მიუტანთ. Დღეიდან დაიწყო და რამდენიმე დღეში დასრულდება 12-ვე საბავშვო ბაღში პროდუქტების შემოტანა, რომელიც შემდგომ ეტაპობრივად გაიცემა ყველა აღსაზრდელზე და მათ მივაწოდებთ ამ პროდუქტებს ოჯახებში. Მყავს ორი შვილი ბაღში და აქედან ორივე ახლა სახლში მყავს და მუნიციპალიტეტმა გადაწყვიტეს, რომ სახლში მიუტანონ ყველას. Ბავშვების კვება ძალიან მობილიზებულია მთელი გამგეობა. Უღრესი მადლობა, მგონი არც ადარ ხდება ეს აქ რაც ხდება ბოლნისში ზოგადად ამ დღეებში.